მოგესალმებით. ესე იგი გვაქვს ღონისძიება გვილილობის დღესასწაულთან დაკავშირებით. და იმდენი რამე გამოვიარეთ და გადავიტანეთ. ჩვენი ტიციანი და პაულო, ჩვენი იპოლიტე და მისი პატარა ბიჭი, ჩვენი გიმნაზიელები, რომლებიც გმოტავენ, ბებიის შხნელები. სულ რამდენიმე წუთში ვიწყებთ. იმედია კიდევ არ ჩაქრება შუქი. ანუ გარეთ გვქონდა დაგეგმილი ღონისძიება და წვიმის გამო შემოვედით შიგნით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ნიღბების თეატრის ხელმძღვანელს ბატონ დავით ჯიშკარიანს და მის საოცარ თანამშრომლებს, რომლებმაც მხარი დაგვიჭირეს და მაქსიმალური თანადგომა გამოგვიცხადეს. პიკასო, აბა დადე. ესე ჩვენი პიკასოს ბიჭი. ვინაიდან ჩვენ აფხაზეთის სკოლას წარმოვადგენთ, აფხაზეთის სიყვარული დღეს ქუთაისთან არის. აფხაზეთს პლიუს ქუთაისი უდრის სიყვარულს. აი ჩემი აფხაზი გოგონა, ჩემი ფერადი და ლამაზი გოგოები. აი აქ გვყავს ვასილ ამაშუკელი. და სიურპრიზი გვაქვს, კიდევ იუბილარი გვყავს და უნდა მივულოცოთ. ასე რომ ბევრი სირთულის მიუხედავად თეატრმა ეს შეძლო და ვნახოთ როგორი ღონისძიება გამოგვივა. ხელი დავაქნიეთ?.